აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი აფხაზეთი დაარსებიდან 40 წლის თავს აღნიშნავს. თუმცა მისი ბიოგრაფია უფრო ადრეული პერიოდიდან იწყება. დაიწყება იგი ქალაქ სახუმიდან. 1904 წელს საქართველოში წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების სოხუმის გამგეობის ხელმძღვანელის მაშო ანჩაბაძის მოწვევითა და ეპისკოპოს კირიონის აქტიური მხარდაჭერით სოხუმში ჩამოყალიბდა მომღერალთა 80 კაციანი გუნდი ხოლმე. ამ თვალსაზრისით განუზომლა დიდია კირიონ ეპისკოპოსის ღვაწლი, რომელმაც ამ საქმის წარმატებით განხორციელების მიზნით შემოიკრიბა ქართველი და აფხაზის საზოგადო მოღვაწეები, ხოლო გუნდის ხელმძღვანელად მოიწვია ლოტმარი წუკუ ლობოლა. სხვადასხვა დროს ამ გუნდში აღიზარდნენ ქართველი სასიმღერო ფოლკლორის ცნობილი მოამაგები: კიწი გეგეჭკორი, რემა შელეგია, კირილე პაჭკორია, აქსენტი მეგრელიძე, პორფილე კაბელია, პლატონ ფანცულაია, ვლადიმერ ბაბილუა, მიხეილ ხავთაძე, ნოკო ხურცია, მაქსიმე ანუა, ანდრია ალანია და სხვა. გუნდში გვერდეგვერდ მოღვაწეობდნენ ქართველი და აფხაზი მომღერლები, ხოლო მათ რეპერტუარში განსაკუთრებული ადგილი ეთმობოდა ქართულ-აფხაზურ ფოლკლორს. გუნდის პირველი კონცერტი 1904 წელს გაიმართა. მოგვიანებით 1921 წელს დაარსდა აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი, რომლის მდიდარი რეპერტუარი მოიცავდა აფხაზურ და ქართულ სიმღერებსა და ცეკვებს. სხვადასხვა დროს ანსამბლს ხელმძღვანელობდნენ ცნობილი მომღერალი და ფოლკლორის საუკეთესო მცოდნე პლატონ ფანცულაია, ლოტვარი კიწი გეგეჭკორი, კომპოზიტორი რაჟდენ კუმბა, დირიჟორი და კომპოზიტორი ვასილი ცარგუში. ანსამბლის მთავარი ქორეოგრაფები იყვნენ გივი ვაშაკიძე, კანდიდ თარბა და ბოვა კვარჩია, ხოლო დირიჟორები ვიტალიო კუჯავა და ივანე შამბა. ანსამბლში ასევე სხვადასხვა დროს ცეკვავდნენ გივი ჩახალა, თენგიზ დავითაია, ჩიტო კაკაბაძე, ლიანა მიქაშავიძე, თემურ ჩირგაძე, მარანა არახამია, გარეგ სანგულია, რუსლან ჩამაგუა, ლიანა ლაბარტყავა, მალხაზ პაჭკორია, თემურ ფარულავა, მურთას სარალიძე, ვიანურ თარბა, ვალერი თანია, მაია გერძმავა, ინგა ბასარია, მანენა უგულავა და სხვები. ანსამბლში მხეროდნენ ვალუბია ცარგუში, ლადო ხვიჩია, იაშა ცაცუა, გენო ბარამია, ედუარდ ნამბა, ბოვა კოკოსკირი, ომარ ძანძიბაძე, ნიკოლაი გავრიბოვი და სხვები, ხოლო ანსამბლის მუსიკოსები იყვნენ ოთარ საქანია, გურამ ფირცხალავა, ნუგზარ თვაური, დორე დაბადაძე, ვიტალი კაბელაძე, დინვარი ბერია და ბოვა კვეპესკი. 1978 წელს საქართველოს ხელისუფლება მიზანშეწონილად მიიჩნია სოხუმში შექმნილიყო აფხაზეთის ქართული სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი. ამ საქმის ინიციატორები იყვნენ ქართული ინტელიგენციის წარმომადგენლები: გენო კალანდია, ჯანო ჯანელიძე, დიმიტრი ჯაიანი, ნუგზარ გაბობლიშვილი, თემურ მჟავია, ალექსანდრე ჯიქია. ასევე განუზომლა დიდია ამ საქმეში ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის დავით ჩკადუას წვლილი. საქართველოს დამსახურებული არტისტის დირიჟორ ვეზდენ ოკუჯავას მიერ ჩამოყალიბებული 24 კაციანი მომღერალთა გუნდის ბაზაზე, რომელსაც მოცეკვავეები შეუერთდნენ, ჩამოყალიბდა აფხაზეთის ქართული სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი დიოსკური, რომელსაც მოგვიანებით 1999 წელს სახელმწიფო ანსამბლის სტატუსი მიენიჭა. სწორედ ამ ანსამბლის სამართალმა მკვიდრია აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი აფხაზეთში. ანსამბლის დაფუძნებასა და მის ჩამოყალიბებაში უდიდესი წვლილი მიუძღვით ქორეოგრაფებს: ნოდარ ქავთარაძეს, აივენგო ვაშაკიძეს, თენგიზ სიგუას, ვიაჩესლავ ძაძამიას, სერგო შენგელიას. ასევე აღსანიშნავია საქართველოს კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარის გივი ორჯონიკიძისა და საქართველოს სახალხო არტისტის რევა შოხონელიძის დამსახურება. ამ პერიოდში ანსამბლში ცეკვავდნენ დევი ადეიშვილი, თემურ დარჯანია, ბადრი უბრეხელიძე, მიხეილ ქირია, კახაბერ ბეკუა, სერგო გეგეჭკორი, ედემ ათქანია, ვიქტორ გიორგობიანი, ირმა გვასალია, ირმა საჯაია, ეკა ჩაგუნავა, ოლია წურწუმია და სხვები. 1978 წლიდან 1996 წლამდე ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელია მისი დამფუძნებელი, საქართველოს დამსახურებული არტისტი ვეზდენ ოკუჯა. 1996 წლიდან აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის მთავარი ქორეოგრაფი, ხოლო შემდეგ 2000-2005 წლებში სამხატვრო ხელმძღვანელია შოთა გუგუშვილი, რომელსაც დიდი შემოქმედებითი თანადგომა და დახმარება აღმოუჩინეს მუსიკოსმა და მომღერალმა ჯამალ ჩხუასელმა და ცნობილმა ქართულმა ქორეოგრაფმა რევა შოხონელიძემ, რომლის მიერ დადგმული ცეკვების ნაწილი დღემდე შემორჩა ანსამბლის რეპერტუარს. ამ პერიოდში ანსამბლის წევრია ოკუჯავების მუსიკალური ოჯახის კიდევ ერთი ახალგაზრდა წარმომადგენელი: დავით ოკუჯავა. აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის დაარსებიდან დღემდე მისი მთავარი არსი და მიზანია ქართულ-აფხაზური ფოლკლორული ტრადიციების შენარჩუნება და პოპულარიზაცია. ანსამბლის მრავალფეროვან რეპერტუარში თავითვე იყო წარმოდგენილი საქართველოს ყველა კუთხის ფოლკლორი. კოლექტივი გასტროლებით ხშირად სტუმრობდა საქართველოს ქალაქებს, ქვეყნის ფარგლებს გარეთ მართავდა კონცერტებს და აღფრთოვანებდა ნაკვებს. 1999-2000 წლებში ანსამბლს სათავეში ჩაუდგა ცნობილი ლოტვარი, საქართველოს დამსახურებული არტისტი ჯუმბერ ხოფმანი. სხვადასხვა დროს ანსამბლის დირექტორები იყვნენ აივენგო ვაშაკიძე,
ნოდარ ქავთარაძე, რობერტ ქუჩაძე, ბეზენ უკუჭავა, კელა კაბიჩვაძე, ზაზა კალანდია, ვიტალი უკუჭავა და თამარ ახალაია. 2008 წლიდან დღემდე კი ანსამბლის დირექტორია ედა მარკანი. 2005-2010 წლებში ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი გახდა მაესტრო გურამ ყურაშვილი. ამ პერიოდისათვის აღსანიშნავია აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის წარმატებული საგასტროლო ტურნეები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, კერძოდ საფრანგეთში, საბერძნეთში, პოლონეთში, იტალიასა და გერმანიაში. 2015 წლიდან კი აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლს სათავეში ჩაუდგა საზოგადოებისათვის კარგად ცნობილი ლინგვისტი, კავკასიოლოგი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი. სხვადასხვა დროს ქართული ფოლკლორული ანსამბლების ფაზისის, ოროველას, იმედის დამაარსებელი ლევან ხვიჩელი. მთავარ დირიჟორად დაინიშნა საქართველოს დამსახურებული არტისტი ჯუმბერ გოლუბაია, ხოლო მთავარი ქორეოგრაფის თანამდებობა დაიკავა ანგული ქავთარაძემ, ქორეოგრაფ სერგო გეგეჭკორთან ერთად, რომელიც ამ ანსამბლს ჯერ კიდევ აფხაზეთიდან მოჰყვა. 2015 წლიდან ანსამბლი აფხაზეთის მაყურებელს განახლებული და განსხვავებული ფორმით წარუდგა. ცალკე აღნიშნის ღირსი ანსამბლ აფხაზეთის ნაყოფიერი შემოქმედებითი თანამშრომლობა საქართველოს სახალხო არტისტ დიმიტრი ჯაიანთან, რომლის ნიჭიერებამაც ანსამბლის რეპერტუარში ახალი მიმართულება, სიმღერის, ქორეოგრაფიისა და პოეზიის სინთეზის შექმნა განაპირობა. ვიმედოვნებთ, რომ ანსამბლის მრავალფეროვანი შემოქმედების გაცნობას არც თუ შორეულ მომავალში აფხაზეთში შეძლებს. ბადეს შრიდა და მშვილდისრით ტყეში ნადირ სარბებდა, ხვიჩას ზრდიდნენ აფხაზები, ჩავქა და რაინდად ბეჭზე დორბად შეუფრინეს, ურაიდა რაიდა გადიფრინეს ხრმობის წლება და აფხაზურ მეგრულით ცხრა ლამაზმა ცხენოსანმა გამოტოპა ენგური. რა ბატარა ხარ, ალბათ სამს თუ აღემატები და რამდენ სიმწარეს და სიხარულს იტევ, მანდ აფხაზეთში დაგვიგია კაკანათები, აქ კი საფარში უჯექით ჩიტებს ციცი შველავდნენ წინაპარის სახლი კაცები და მხარზე ეჯდათ ერთი ჭინკა და ანგელოზი, ქორი წიწილას აფხაზეთში თუ იტაცებდა, ჰაუ ჰაუო გვირვირია სამეგრელოში. თქვენს მონადირეს აჯარებდნენ ჩვენი ჩხიკვები, ბევრჯერე ქთხებით ჩვენს ქარჩახებს რქები დაკიდა და მორდუ აგეთ თუ ოდესმე დააცხიკვებდა, ქვიჩა სიცოცხლე ეძახოდნენ აფხაზეთიდან. ერთსას, ერთაერს, როგორც უნდა როდი ვაფასებ, ერთი მამალი აღვიძებდა ოდიშ აფხაზეთს. ხვიჩა რომოკლეს ბრანდერბურგთან 45-ში, თურმე აფსკილის ლექს მღერა და ლექს სათაყვანოს, შავი ქაღალდი მამე ძუძემ ბავშვი და მუჭით ციცის კივირმა შეზრა თელი სამურზაყანო. ო აფხაზეთო, ბევრი კარგი მოყმის გამდელო, ამორძალი ხარ კერდ მოჭრილი საქართველო. აგი თქვენ კალთაში თავჩაგიდებ და გავყუჩნები, მოცვით მადლობით აღსარებით ვითრდის თუჩები, ეგ დალარკავი, ეგ მანდილი მოიშირიბ, არ დამემდურო, არ მიწკინო შენი ჭირიმე, თუ მორდოსავით ვერ მოგხედე, ვერ მოგიკითხე, მუდამ შენთან ვარ. შენკენ მიხმობს ფიქრი დღითი დღე, შენს კალთას ასდის თაფლის სუნი, ირმის რძის სუნი, ყრმობის ზღაპარო, მართლა ზღაპრულ სვებეც გისურ. ოდიში ვარ, ქარწილში ვარ, ჩეს ვაჭერებ, ჰაიდა ოდაიას კადმა უხდა, ურაიდა რაიდა.
ას ანტიკურ ერთფასავით აივნების რიგული ზეცინებად ლერწებია და სხირები ცისკრული. წაიყვანეს თამარქალი აფხაზეთში დიალო და მოწამე იხარ შენ საქართველო ერო ფეხბედნიერო და ჩანსოდებზე ოხთა ღერბი ღერბის სიმიძი ქურის და აფხაზურ ცხენის ნავი ავგაროზად მიკროლე.
Thank you.
Oh, my God.
Thank you.
Thank you.
Thank you.